პირველ რიგში სჭირდება სახელმწიფო ნებელობა. Სჭირდება კანონი, თვითმმართველობას სჭირდება, რომ იყოს დეცენტრალიზაციის შესახებ კანონი, როგორც ფისკალურ დონეზე, ისე საკანონმდებლო დონეზე. როდესაც იქნება დეცენტრალიზებული, ანუ დეცენტრალიზაცია რას მოგცემს? ის ტვირთი, რაც თქვენ ბრძანეთ და პორტი, რასაც ამუშავებს, ჩვენ ფაქტობრივად ვღებულობთ რაც დაავადებებს. და არა ქალაქი არ ღებულობს იმდენ შემოსავალს. ახლა შემოიტანეს იქ რაღაც მცირე ეს გააკეთა ნიკო ნიკოლაძემ ერთ კაპიკიანი გადასახადი თითო ფუტზე და ამით აშენდა ქალაქი ფოთი. მაგრამ მე იცით რომ პროცესები შეიცვალა, საბჭოთა ხელისუფლება მოვიდა, ერთიანი სახელმწიფო ბიუჯეტი არსებობდა, იქიდან მე ცენტრალურიდან რაღაცას გადაუგდებდნენ და ეს ახლა უკვე ძველი ამბავია, ძველი ეკონომიკა. არის ერთ-ერთი დიდი მაჩვენებელი ონკოდაავადებების განსაკუთრებით ქალების მიმართ და მამაკაცებშიც ხო ფილტვებზეც ეს ყველაფერი აისახება ჩვენს ჯანმრთელობაზე. უცილებელია მოხდეს სეპარირება. არის ამის საშუალება ევროკავშირის ერთ-ერთი პროექტის შედეგად არის ურნები, ცალკე და რაღაც მუშაობაა საჭირო რომ მოხდეს ამის სეპარირება. მე ორჯერ თუ სამჯერ შევიტანე წერილი მაგ წერილების ასლი მერიაში, აბა როგორც იქნება საშუალება ქალბატონო ნონა დავაკმაყოფილებ. გამოიტანონ ეს ურნები და ანუ ახალგაზრდაც მივაჩვიოთ, სკოლები ვაიძულოთ რომ ასწავლოს მასწავლებლებმა და მის სამოქალაქო გაკვეთილებზე რომ აუცილებლად ის პლასტიკატი მოხდეს პლასტიკატის ადგილას, თუნუგის ადგილას და სხვა ჯერჯერობის სხვა ნარჩენი სეპარირება ჩვენთან არ ხდება, მაგრამ როგორც ვიცით, აპირებენ თქვათ იგივე ბატარეების სეპარირების შემოთავაზებას, ალბათ ეს ცვლილება იქნება, მაგრამ გეთანხმებით აბსოლუტურად დეცენტრალიზაციის ცვლილებები მარტო ფოთს კი არა ზოგადად დაეხმარებოდა ქვეყანას, მაგრამ არსებული კანონების მაშიც თქვათ პირობებშიც რამდენად არის მაგალითად ეხლახანს არის შესული და შეიძლება თქვენ რას თქვით ეს იდეა გარკვეულწილად იყოს გადატანილი იმაზე რომ თქვათ ბიზნესები რომლებიც სარგებლობენ ფოთით ამ შემთხვევაში ვლაპარაკობ რომ შემოაქვთ განბაჟებას ახდენენ გადიან მათზე იყოს გარკვეული იმიტომ რომ არსებობს ეხლა დაიწყო სწორედ ბიზნესის გაფართოებული ვალდებულებების შესრულება ხო კანონიც არის ამაზე მიღებული და რამდენად შეიძლება იყოს გამოსავალი დიალოგი ან რაღაცა ტიპის კომუნიკაცია, ან რაღაცა ტიპის კამპანია ბიზნესთან, რომ მინიმუმ სოციალური პასუხისმგებლობიდან გამომდინარე მეტი დახარჯონ ამ ქალაქში, თუ კი სარგებლობენ პორტის მომსახურებით, ხო?